ჩვენ ერთი ძირძველი მიწის პატრონები ვართ და ტრადიციული პიროვნება ბრძანდები. გიყვართ თქვენი სამშობლო. ჩერო ვარამ გადახილია, მაგრამ საქართველოს მაინც ღიაჭრულობა ამჩნევია აფხაზეთისა და სამაჩაბლოს სახით. ეს ღიაჭრულობა იმდენად ძლიერია, რომ ყველა ჩვენ თაგანი, ვინც აქ დგას, ყველაფერს გაუძლებთ. ამდენ უშოკოვად, ჩიბშილს, ყველაფერს, მაგრამ კიდევაც გაუძლებთ. მაგრამ ჩვენ გვინდა პიროვნება ისეთი, რომელიც პარლამენტარობაზე, დეპუტატობაზე თავს დადებს და ჩვენს დატკივარს გიგ გაიწანს, სადაც საჭიროა და მარტო ხელისამწევი არ იქნება. ამ დამთავრებას თქვენ ერთი ვაჟკაცები ჭირდება.